ჰეი მეგობრებო, მე ნიკა ვარ და მოკლედ დღეს ძალიან მაგარი დღეა, იმიტომ რომ S20 Ultra გვაქვს ანბოქსინგისთვის და მოდი დავიწყოთ მომეცი ჩემი S20 Ultra და აი ისიც. და ის როგორც იქნა აქ გვაქვს, ესე იგი ესეც ჩვენი S20 Ultra, რომელსაც 5G აწერია, ნუ მართალია 5G ქსელების მხარდაჭერა ჯერჯერობით საქართველოში არ გვაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ამ ტელეფონს აქვს და იმედია ოდესმე ვეღირსებით. რა თქმა უნდა, აქ გვაქვს სამსუნგის ოფიციალური ჰოლოგრამა, რაც გვიცავს რეალურად ჩვენ და ეს იმას ნიშნავს, რომ სმარტფონი არის ოფიციალურად დამზადებული საქართველოს ბაზრისთვის და ნუ ოპტიმიზირებულია ჩვენთვის. კაი, მოდი არ შევაყოვნოთ, მეც ძალიან მაინტერესებს უკვე ეს ტელეფონი და დავიწყოთ ანბოქსინგი. გავჭრათ. Wow, S20 Ultra. Რამენაირად ისე ამოვიღოთ, რომ არაფერი არ გადმოვაგდოთ. კაი, ესეც ჩვენი ძალიან დიდი კამერის ბამფი, რომელშიც რეალურად ძალიან ბევრი ტექნოლოგია არის ჩაშენებული. გვაქვს 100 მაგის face zoom-ი, რასაც სამსუნგი ეძახის კოსმიურ zoom-ს, ასე ვთქვათ. 108 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც ვერ ვითმენ რომ გავტესტო. კაი, მოდი მოვხსნათ ყველაფერი და ძალიან მაგარია. ესე იგი, ცელოფანი მოუხსენი თუ არა ტელეფონს, ეგრევე გავაჭუჭყიანე მთლიანი კორპუსი, აი საერთოდ, რაც პრინციპში ცოტათი ცუდია, ვისურვებდი, რომ უფრო სამსუნგს გაეკეთებინა რაღაცა მატოვი შუშა, მატი ეფექტის შუშა, რომელიც დაიცავდა ამ ყველაფერს ჩვენი ანაბეჭდებისგან და ასე შემდეგ. კაი, მოდი, ნახოთ ყუთში რა არის. ყუთში დიდი ალბათობით სტანდარტული კომპლექტაცია გვექნება, ანუ ეს არის super fast charge, სხვათა შორის, რომელიც არის 45 ვატიანი და როგორც წავიკითხე, S20 Ultra-ს დატენვა შეუძლია სულ რაღაც საათში 0-დან 100-მდე, რაც ძალიან მაგარია. შემდეგ ამოვიღოთ, გვაქვს, ესე იგი, ნუ პრინციპში სტანდარტულად დამტენი, რომელიც არის Type-C-დან Type-C-ზე, ანუ სხვათა შორის თვითონ power brick-იც არის Type-C-იანი, რაც ძალიან მაგარია. და გვაქვს, ნუ რა თქმა უნდა, სამსუნგის AKG ყურსასმენები, რომელსაც სამსუნგი სხვათა შორის ცალკე ყიდის $100 და პრინციპში არასოდეს არ გამიტესტავს და ძალიან მაინტერესებს როგორი ხმა აქვს. მოკლედ, ესეც ჩვენი ყურსასმენები და პრინციპში მეტი ყუთში არაფერი არ გვაქვს, ასე რომ ეს ყველაფერი აღარ დაგვჭირდება და მოდი გადავიდეთ ტელეფონზე. მოკლედ, ესეც ჩვენი S20 Ultra და პირველი, რასაც ვამჩნევ, ასე ვთქვათ, S10 სერიისგან განსხვავებით, ის ძალიან გაიზარდა ზომებში. 8.8 მმ არის ახლა სისქეში და გაბარიტებით რეალურად თითქოს უფრო დიდი მგონია ვიდრე Note series smartphone-ებიც. პრინციპში იმდენი ტექნოლოგია არის გამოყენებული ამ ტელეფონში და ჩატენილი, რომ ადგილი, ასე ვთქვათ, Samsung-ს დასჭირდა, სადაც ეს ყველაფერი უნდა ჩაატიოს. მოკლედ, ეკრანით რომ დავიწყოთ, გვაქვს 2K გაფართოების ეკრანი, რომელიც 5-დან აყენია Full HD+ რეზოლუციაზე. ასევე სიახლე წელს ის არის, რომ ეკრანი გახდა 120 Hz-იანი, ანუ 120 ჯერ შეუძლია რომ წამში გადარეფრეშდეს, რაც რეალურად გვაძლევს უფრო სწრაფ ლავირებას ინტერფეისთან და ასე შემდეგ. სხვათა შორის ძალიან კარგი რამე რო ავღნიშნოთ, ის არის რომ ამ ტელეფონს არ მოყვება, ასე ვთქვათ, 120 Hz-ი, ეგრევე 5-დანვე გააქტიურებული. ამიტომაც აუცილებლად, როდესაც 5-დან ამოვიღებთ ტელეფონს, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ შევიდეთ setting-ებში, გადავიდეთ display-ში და გავააქტიუროთ 120 Hz-იანი რეჟიმი და ვაუ, ბევრად უფრო მაგარია ვიდრე 60 Hz-ზე იყო შედარებისთვის. ანუ ძირითადად scroll-ისთვის და ასე შემდეგ ბევრად უფრო კარგად და კომფორტულად იგრძნობა და თითქოს უფრო სწრაფიაო ტელეფონი და ანიმაციებიც და რაღაცები უფრო რაღაცა smooth არის. სხვათა შორის ერთადერთი რამე რაც მინდა აღვნიშნო ის რომ 5-დან რომ ამოიღებთ ტელეფონს და გონიათ რომ რასაც Samsung-ი გვირეკლამებს ეს 108 მეგაპიქსელი 8K ვიდეო გადაღება და ასე შემდეგ რომ ჩართული იქნება, არა, ეგრე არ არის. რეალურად, როდესაც კამერას პირველად რთავთ, ჩართულია 12 მეგაპიქსელიანი რეჟიმი და Samsung-ი იყენებს ტექნოლოგიას, რომელსაც ქვია non-binding-ი და რეალურად ამ 108 მეგაპიქსელს იღებს, 9 პიქსელს ერთში აერთიანებს და ეს გვაძლევს 12 მეგაპიქსელს, მაგრამ გაზრდილი პიქსელებით, რაც საბოლოო ჯამში გადაითარგმნება იმაში, რომ low light-ში უფრო კარგად შეგვიძლია რომ გადავიღოთ სურათები. გავააქტიუროთ 108 მეგაპიქსელიანი რეჟიმი და ძალიან მაინტერესებს როგორ გაუმკლავდება ესე indoors გადაღებას, ანუ შიგნით. საკმაოდ ისეთი ძალიან მაგარი შედეგი დადო შიდა გადაღებაში, ანუ low light-ში, პრინციპში, ნუ low light ვერ დავარქმევთ, მაგრამ indoors light-ში რა.
მაგრამ ძალიან მაინტერესებს, რა სიზავს 108 მეგაპიქსელი გარეთ და დიდი ალბათობით ბევრად უკეთესადაც გადაიღებს. S20 Ultra-ს ტექნიკურ მონაცემებზე რომ გადავიდეთ, ესე იგი გვაქვს 128 გიგაბაიტის შიდა მეხსიერება, 12 გიგაბაიტი ოპერატიული და სამსუნგის უახლესი Exynos 990 პროცესორი. ანუ Ultra სამსუნგისთვის რეალურად იმას ნიშნავს, რომ რაც შეიძლება მეტი ტექნოლოგია უნდა რომ ჩატენოს smartphone-ში. და ასევე სხვათა შორის აუცილებლადაც უნდა აღვნიშნოთ, რომ გვაქვს 5000 მAh-იანი ელემენტი, რის გამოც ტელეფონი, ვერ დავარქმევთ, რომ სქელია, მაგრამ 8.8 მმ ბევრად უფრო აღემატება იმას, რაც S10 სერიაში ქონდა, მაგრამ პრინციპში მე პირადად ბევრად მირჩევნია, რომ ტელეფონი უფრო სქელი იყოს, მაგრამ სამაგიეროდ 5000 მAh-ის ხარჯზე დარწმუნებული ვიქნები იმაში, რომ ტელეფონი სრულ დღეს გამიძლებს და სხვათა შორის ძალიან მაინტერესებს, რომ გავტესტო ეგ ყველაფერიც. პრინციპში დღევანდელი ანბოქსინგისთვის სულ ეს იყო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, გვადევნეთ თვალი Facebook-ზე, გამოიწერეთ Instagram-ი და ჩვენი TikTok-იც, რადგან ამ ტელეფონის განხილვას ვაპირებ და აუცილებლად დაიდება ჩვენი სრული განხილვაც. დღეისთვის სულ ეს არის დროებით.